გამარჯობა. არგოს ეთერში თქვენ ყურებთ სპექტრი სპეციალურ გამოშვებას. გიყვებით ამბებს, რომლებიც თქვენს გარშემო ხდება და უნდა იცოდეთ თქვენ. მე ნანუ კალამსაძე ვარ. წელიწადნახევარია სამყარო COVID-19-თან ბრძოლაშია. ვერაგი ვირუსი ახალ-ახალ შესაძლებლობებს იკრებს და სახეცვლილებას განაგრძობს. აგრესიულობით გამოირჩევა დელტა პლუსი, რომელმაც ინფიცირებულთა ასაკი ბევრად უფრო გაახალგაზრდავა. კორონავირუსის შემთხვევები იმატებს ბავშვებსა და მოზრდილებში. დღეის სტატისტიკით ჩატარებული 25,730 ტესტიდან დადებითი შედეგი აჩვენა 2,676 ვაკლევან. COVID-ის აფიქსირებიდან დღემდე ჯამში ინფიცირებულთა ოდენობა 94,254-მდე გაიზარდა. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 15 აგვისტოს მონაცემებით 10.4%-ია. COVID-19-ის მსხვერპლთა საერთო ოდენობა 6,436-ია. ქვეყანა ყოველ დღე ათეულობით ადამიანს კარგავს. Pandemiori vitarebis martva tandatan rtuli xteba. Khelisuflebis shetsdomebit u sazogadoebis upasukhis mgebloba, romlis mnishvnelovani natili jer kidev ver atsnobierebs saptxes romelis covidis ganmodis. Dges es kitkva kuchashi gasvlisas davsvit vnakhot ras fikrobs khalqi. Mokhalakheba tu ar davitsavit distantsia rogorts aris tsesi rigi qvelanairis memgoni chveni is aris. Mato esa covid infektsia ki vitsi es aris ნამდვილად არსებობს COVID ინფექცია, მაგრამ ჩვენც ქართველებმა უნდა იმას ვთქვათ, რაფერ გითხრათ, იცი? გლახად არ გამომივიდეს. არ გვიყვარს დისტანციის დაცვა. ვიცით, რომ ეს ქორწილებია თუ ქელეხია, მაინდამაინც უნდა იმას ვთქვათ. არ ვეწინააღმდეგება. აუცილებელი, პირბადე აუცილებელი ეს მამას მეთანხმები, მაგრამ ისაც არა ის დაავალოს მთავრობამ აცრა, ვისაც არ უნდა იყოს. თუ ადამიანის ჭირდება აცრა, ეს უნდა იყოს. ნებაყოფლობითი და არავითარი დაძალებით. ხალხის პასუხისმგებლობაში ხედავ კონცერტები, ქორწილები, ყველაფერი რიგი ღონისძიებები, რაც იმართება და მთავრობის პასუხისმგებლობა უფრო ნაკლებადაა ვიდრე ხალხის. მიუხედავად იმისა, რომ მთავრობის მომხრე ნამდვილად არ ვარ, მაგრამ თითოეულმა ჩვენგანმა თუ არ გავითავისეთ ის რა პრობლემაც დგას დღეს და ხალხი იხოცება. საათში 2 ადამიანი კვდება და თუ ეს არ გავითავისეთ, ისე არაფერი არ გამოაჩნდება. ეს უნდა იყოს სავალდებულო აუცილებლად, იმიტომ რომ სავალდებულო როცა გახდება მაგი, მეც რა ვიცი, ყველა რა ისვის გამო სხვას არ გადაედება ეს ეპიდემია. მე ავიცერი მაგალითად ათრელი ვარ. ათრა. შეიძლება შეხვდეთ, მაგრამ იოლფარგლებში გადავიდანთ, რა ვიცი? არიცავენ არა, ხალხი არიც. მოქალაქეების 50% მაინ. არიცავენ წესრიგს. პირდაღებული უხილავი ვეშაპიეკარზე მომდგარ და არა დაგდებენ. სხვა თავისთავად არ ხდებენ არცواس. ასე საქმე. უახლოეს რამდენიმე დღეში ზესტაფონის სპორტის სასახლეში აცრის პუნქტი ამოქმედდება. გადაწყვეტილება უკვე მიღებულია, რა ფორმით და როგორ უნდა იფუნქციონიროს პუნქტმა. ძირითადი საკითხები შეთანხმებულია, საორგანიზაციო საკითხები ახლა გვარდება. მეტ დეტალს ანა გლუნჩაძის სიუჟეტიდან შეიტყობთ. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში, ისევე როგორც მთელ საქართველოში, ვაქცინაციის პროცესის დასაჩქარებლად დამატებითი სივრცე მოეწყობა, სადაც აზრა წინასწარი რეგისტრაციის გარეშე იქნება შესაძლებელი. მიღებულ გადაწყვეტილებას ქვეყნის მძიმე სტატისტიკური ფონი განაპირობებს. აცრის არეალის გაფართოების საჭიროება გამოწვეული არის თვითონ პანდემიის მასშტაბებიდან გამომდინარე. უკვე ვიცით, რა ბუნების არის და ჩვენ ვიცით, რომ ერთადერთი გზაა გაჩერდეს ეს პანდემია. არა მარტო ჩვენთან არ ეტყობგან, ეს არის მასიური ვაქცინაცია, ეს არის პირბადე და ეს არის სოციალური დისტანცირება, ეს არის დიდი თავყრეობების და ასე ვთქვათ, ქორწილების და შემდეგ გაგზავნება და რეგულაციების დაცვა. ეხლა ძალიან კარგად მიმდინარეობს პროცესი, მაგრამ გამომდინარე ვთქვათ, მოსახლეობის რაოდენობიდან მიმდინარეობს შეხვედრა და მიღებულია გადაწყვეტილება უკვე დიდი ამცრელი სივრცის მოწყობის. ესეთი სივრცეები უკვე კეტება მთელი ქვეყნის მასშტაბით. ხედავთ, რომ არის ძალიან წარმატებული და ნოდას გადაწყვეტილება იქნა მიღებული და თქვენთანაც ზესტაფონშიც მოეწყო. ამ დროისთვის ზესტაფონში 3200 ადამიანია აცრილი. აცრა ჯეო ჰოსპიტალში მიმდინარეობს, თუმცა ყოველდღიურ სტატისტიკას თუ გავითვალისწინებთ, ახალი სივრცის დამატება აუცილებელია. ვაქცინის მიღების მსურველებს არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა ფაიზერს, სინოფარმს, სინოვაქსსა და ასტრაზენეკას შორის ექნებათ. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში სულ 3200 პირია ჩატარებული აქვს ვაქცინაცია.
მობილიზებულები არიან, მუშაობს ერთი ამცრელი ბრიგადა ჯეო ჰოსპიტალის ამბულატორულ ნაწილში და ერთი ჯეო სტაციონარში. სამედიცინო პერსონალი იცრება, რა თქმა უნდა, და მათ აქვს თავისი ჯავშნები. თუ რამე განსაკუთრებული უკუჩვენება არ არის, ახლა დამატებით გახდა საჭიროება მოთხოვნიდან გამომდინარე, რომ დამატებით სივრცე შეიქმნას. მიმდინარეობს სამუშაო პროცესი და ძალიან მალე ალბათ დაიწყება ეს ვაქცინაცია და მსურველები ვიც იქნებიან ჩაერთვებიან ამ პროცესში. ოთხი ტიპის ვაქცინაა შემოტანილი და ოთხივე ვაქცინა იქნება მუნიციპალიტეტში. ღია სივრცეს ზესტაფონის სპორტის სასახლეში მოეწყობოდა ოთხი ბრიგადა იმუშავებს. მათ, ვინც მუნიციპალიტეტის სოფლებში ცხოვრობს, მერის მიერ გამოყოფილი ტრანსპორტი უფასოდ მოემსახურება. მოსახლეობას საშუალება ექნება ადგილზე დამატებითი ხარჯების გაწევის გარეშე ჩამოვიდეს და კვლავ სახლში დაბრუნდეს. დროებით ძალიან ცუდია სიტუაცია, მარტო გუშინ მქონდა 78 შემთხვევა. მე დაავადებული ვარ ჰოსპიტალებში. ორი დღის წინაც 78 იყო. დღეს უკვე ჯერ დღეა დამთავრებულა და უკვე 35 შემთხვევა გვაქვს მასეთი. ამიტომ ჯერ მომთავრობა მიიღო გადაწყვეტილება და მერიაც რა თქმა უნდა დაეთანხმა და რა თქმა უნდა ყველანაირად შევეცდებით იმას, რომ ჩვენ გვერდით დაუდგეთ დავრობის გადაწყვეტილებას და ამის გამო ეხლა მიაქციეთ ქედავდეთ რომ უკვე ქონდა მსხვდომა. სადაც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გაიხსნება სივრცე ზესტაფონის სპორტული დარბაზი, სალაძის სახელობის სპორტული დარბაზი, სადაც მოეწყობა იმუშავებს ოთხი ბრიგადა და დაიწყება აცრები ყოველგვარი წინასწარი ჩაწერის გარეშე. და პლუს ამას მუნიციპალიტეტის მერია მზადა კიდევ გამოყოს ტრანსპორტი და ტრანსპორტით უფასოდ სოფლებიდან ჩამოიყვანოს მსურველები, ჩამოიყვანოს, აიცრიან მოქალაქეები და წავლენ ისევ ავიყვანთ ისევ სოფლებში. ესეთია ჩვენი გადაწყვეტილება. ყველანაირად შევეცდებით ჩვენ, რომ ეს გადაწყვეტილება უკვე ძალაში შევიდეს და უფრო სწორად ამოქმედდეს უკვე ეს ზონა, აცრის ზონა, ამ კვირის შუა დღეებში თუ არა, კვირის ბოლოს იმედია, რომ უკვე ამოქმედდეს. ცნობისთვის, ზესტაფონში 15 აგვისტოს მონაცემებით COVID ვირუსი 78 ადამიანს დაუდასტურდა. ზესტაფონის მერობისთვის ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ბაქარ ხიჯაკაძე იბრძოლებს. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე რეგიონებში მერობის კანდიდატები პარტიის ლიდერმა ნიკა მელიამ გუშინ დაასახელა და თქვა, რომ 2 ოქტომბრის არჩევნები გადამწყვეტი მნიშვნელობისაა და ხალხი უმედობას და უპერსპექტივობას არ უნდა შეეგუოს. მისი განცხადებით, ქართული ოცნება ქართველ ხალხთან დამარცხდება. ბაქარ ხიჯაკაძე აქტიურ პოლიტიკაში მეორედ გამოჩნდა. მისი მიზანი ამჯერადაც ზესტაფონის აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირის თანამდებობაზე მოსვლა. ის მერობის კანდიდატად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ არის წარდგენილი. ამბობს, რომ იმავე ბრძოლაში გამარჯვებისთვის ბრუნდება. მე დავსახელდი ისევ 2021 წლის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ზესტაფონის მერობის კანდიდატად, გაერთიანებული ოპოზიციიდან, ნაციონალური მოძრაობიდან 5 ნომრით. ვიღრიკენს მადლობას უხდი ხელმძღვანელ პირებს გამოცხადებული ნდობისათვის. რაც შეეხება სხვაობას, ნამდვილად არის სხვაობა, იმიტომ რომ 2019 წლიდან დღემდე 2 წელი გავიდა და კიდე უარ და უარ მიდის ჩვენი რაიონისა და ქვეყნის საქმე. ყველაფერი არის ცუდად, არაფერი არ კეთდება, გადათხრილია ისევ და ისევ გზები, არ არის დასრულებული და მინდა რომ მოვიგო ეს არჩევნები, მოვიდი ამ რაიონის მერად და ვიყო ყველა ზესტაფონელის, მათ შორის არა აქვს მნიშვნელობა მათი პოლიტიკური შეხედულებისა თუ სხვა რამე სხვაობისა, ყველას მერი უნდა ვიყო და ვაკეთოთ ერთად ხელებ დაკავიწებული საქმე, რაც უამრავია გასაკეთებელი ამ რაიონში. გეტყვით იმას, რომ იქნება რთული არჩევნები, თუმცა აუცილებლად ვიბრძოლებთ გამარჯვებისთვის. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ზესტაფონის მერობის კანდიდატი ამბობს, რომ 2 ოქტომბრის არჩევნებში ოპოზიციური სპექტრი ერთიანი იქნება. და ველოდებით ერთიანობას, შეთანხმებები მომხდარია, უბრალოდ არ გახმაურდება რამოდენიმე დღეში, რამოდენიმე პარტია დაგვიდგება გვერდში და იქნება მათი საერთო კანდიდატი და ყველა დაუჭერს მხარს ჩემს კანდიდატურას ამ ეტაპზე. რა თქმა უნდა, ეს იქნება შეთანხმებულად და ერთიანად ვიბრძოლებთ ამ არჩევნებს. ბაქარ ხიჯაკაძე ზესტაფონის მერობის მეორე კანდიდატია, რომელიც ოფიციალურად არის წარდგენილი. მანამდე განაცხადის სახელისუფლო გუნდმა გააკეთა, რომელმაც კანდიდატად ვასილ გველესიანი დაასახელა.
აშენდება თუ არა კიდევ ერთი მცირე ტიპის ფეროშენადნობის აწარმოზეს და ფონში. ინფორმაციას უკვე მოყვა მოსახლეობის პროტესტი. ადგილი კერძო მესაკუთრეს უკვე შემოსაზღვრული აქვს და ამბობს, რომ ყველაფერს კანონის ჩარჩოში მოაქცევს, თუმცა როგორც ირკვევა, ამ დროისთვის მას არანაირი ნებართვა არ აქვს ადგილობრივი თვითმმართველობიდან. თემაზე მეტ დეტალს ჩვენს სიუჟეტში მოგიყვებით. ხოხოულეს დასახლებაში ადგილობრივი მოსახლეობა სავარაუდო მცირე ფეროშენადნობი ქარხნის მშენებლობას აპროტესტებს. ადგილობრივები სწორედ ამ ტერიტორიის წინ გზის პირას იყვნენ შეკრებილები. მათთვის მსგავსი ტიპის მშენებლობა მიუღებელია და ამობენ, რომ ის მოსახლეობის ინტერესებს ეწინააღმდეგება. ტრანსპორტშიდაც ყველა სოფლის მაცხოვრებელი იმ თემაზე ვლაპარაკობთ, რომ შენდება აქ თავიდან ამ ფორმით არ იყო ეს, მარტო გარედან კონსტრუქცია იყო და იცოდა ხალხმა, რომ აქ შენდებოდა ფეროს ქარხანა. ბოლოს უკვე რკინის კონსტრუქციები, რომელიც უკვე იქ როგორც ჩანს კონსტრუქციები, კრანის კონსტრუქციები იქნება დაყენებული და დიდ მძიმე წონიან ლითონს გადაადგილებენ ამ ფორმით. ამ ფორმით გამოხვადე პროტესტი მოსახლეობისთვის. ამ ფეროს ქარხნების სიმრავლით ჩვენ რაიონში რაიმე შედეგი არ მიგვიღია. პირიქით, ზიანი გვაქვს, ონკოლოგიური დაავადების მაღალი კერა არის. რაიმე განსხვავებული შემოსავალი ჩვენ ან სოციალური დახმარება, ან პენსიაზე განსხვავებული რაცა გორის მაცხოვრებელს, ქუთაისის და სხვა ქალაქ იგივე აქვს ზესტაფონის რაიონში. ამიტომ არ გვინდა, რომ კიდევ ჩვენი დაავადებული ოჯახის წევრები და მეზობლები მიემატოს მათ რიცხვს. ჩვენი მოთხოვნა ის არის, რომ თუ ფერო აშენდება, ამაზე ფეროზე წინააღმდეგი წავალ ძალიან და სხვა რამ რაც უნდა ისაგეთ. ადგილზე იყო კერძო მესაკუთრე, რომელიც წამოყენებულ ბრალდებებს უარყოფდა და პროტესტ პროვოკაციის მცდელობად მიიჩნევდა. განსაუბრისას აღნიშნა, რომ არ აპირებს რაიმე საზიანოს აშენებას და მისი მოქმედება კანონით იქნება განსაზღვრული. შეს ამ ეტაპზე მიმდინარეობს, ქალბატონო, მარტო სასაწყობე მშენებლობა, ანუ საწყობი კეთდება ამ ეტაპზე. არ ვიცი, ეს იქნება რკინის მასალები, ეს იქნება სამომავლოდ. დღესდღეობით არ არის ეს დაგეგმილი, სამომავლოდ რა იქნება. შესაბამისი, რაც კი იარსებებს კანონის ფარგლებში, მოხდება ყველანაირად მაგისი, იგი რაც არის რა, ასე რომ ვთქვათ, უკანონო არ მოხდება არაფერი. რაც კი არსებობს კანონის ფარგლებში, რაც კი ჯდება, ხდება დღესდღეობითაც ასე, ხვალეც მასე იქნება და ზეგეც მას. ეს არის უბრალოდ პროვოკაცია, ეს არის, არ ვიცი რა კუთხით მიუდგეთ, რომ რა აქ თითეულმა მოსახლემ, თითეულმა ემან იცის, რომ არავითარი რამე ისეთი არ ხდება, რაც ჩვენ ოჯახებს დააზიანებს, აქ მაცხოვრებელიც ვარ მე თვითონაც, რომელიც ჩვენ ოჯახებს დააზიანებს და დააზიანებს ბუნებას და დააზიანებს გარემოს. პროტესტის ადგილას მობილიზებული იყო პოლიციაც. მათი თქმით, დაპირისპირებას ადგილი არ ჰქონია. დამატებითი ინფორმაციის მისაღებად კი პრეს-ცენტრთან გადაგვა მისამართა. არანაირ დაპირისპირებას ადგილი არ ჰქონია. მიმდინარეობს საპროტესტო აქცია წნარ და შვიდ დასანარჩენზე მიმართეთ პრეს-ცენტრს. როგორც ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიაში გავარკვეთ, აღნიშნულ ტერიტორიაზე მიუხედავად იმისა, რომ კერძოა მშენებლობის ნებართვა გაცემული არ არის და მეპატრონე კანონის ფარგლებში დაჯარიმდება. რაც შეეხება ფეროშენადნობის მშენებლობას, დავით მაღრაძე განმარტავს, რომ ამისთვის დამატებით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნებართვა საჭირო, რაც ასევე არ გაცემულა. არანაირი ნებართვა გარემოს ეროვნულის აკეთება ჩვენთან არ შემოსულა და არც ჩვენ მშენებლობის ნებართვა არ გაგვიცია, არც ფეროს აშენებაზე, არც რაიმე სხვა ტიპის დაწესებულების აშენებაზე. ჩვენთან დაწყებულია უკვე საქმის წარმოება და მოქალაქე, რომელიც აწარმოებს უკანონო მშენებლობას, აუცილებლად იქნება დაჯარიმებული და ეს მშენებლობაც აუცილებლად იქნება შეჩერებული. უკანონო მშენებლობა მიმდინარეობს, როგორც ვიცი, და მაგრამ ჩვენი მხრიდან შეჩერებულია. თვითონ ეს მოქალაქე, ვინც აშენებს, დაბარებულია, დღეს უნდა გამოცხადდეს მერიაში. ჩვენ მოვთხოვთ შესაბამის საბუთებს, არ წუნებული ვარ, არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ არ გაგვიციანებართვა და დღესვე მშენებლობა იქნება შეჩერებული და მოქალაქე იქნება დაჯარიმებული კანონის შესაბამისად. ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა კონკრეტულად, რა სახის მშენებლობა მიმდინარეობდა აღნიშნულ ტერიტორიაზე, თუმცა კერძო მესაკუთრემ გადაღების ნებართვა არ მოგცა. ორი წელია ქართული ღვინო ბაღდათის მუნიციპალიტეტის სოფელ წითელხევიდან ევროპის ბაზარს იპყრობს. ხუთი სახეობის იმერული ოჯახური წარმოების ღვინო ნინოს მარნიდან ბიოპროდუქტია, რაც მასზე მოთხოვნილებას კიდევ უფრო ზრდის. წიქორძეების ოჯახი ამ მიმართულებით მეტ განვითარებას გეგმავს და ცდილობს ფეხი ტურიზმის სფეროშიც მოიკიდოს. ჩვენი გადამღები ჯგუფი ნინოს მარნის სტუმარი იყო. ჩვენ აწარმოებთ ღვინოს
ნინოს მარანი. გავიტანეთ უკვე მეორედ წავიდა ჩვენი ღვინო ევროპის ბაზარზე. აქაც ამ ბაზარზეც გაგვაქვს ჩვენი საცხრებს შიგნით. Да, вот კიდე გაფართოებას ფიქრობთ თანდათან. ღვინო მოწონება დაიმსახურა, უკვე ღვინის არგვეშინია, უკვე მოსავალი კარზეა მომდგარი. ჩვენ ვაწარმოებთ, გვაქვს 1300 ძირი სატარულები, ნახე, ეს უკვე მსხმოიარე და გვაქვს ახალშენები. უკვე ვეწევით 35 წელი ამვე ნახეობას, მაგრამ აი წელს მინდოდა რომ უფრო ოფიციალური სახე მიმეც ამისთვის მითუმეტეს 2018 წლიდან დაწყილი გვაქვს ღვინის ჩამოსვლა მაგრამ აი მინდოდა ცოტა გაფართოება მარნის ტურისტების მიღება რაშიდაც დაგვეხმარა საქართველოს ბანკი დაგვეხმარა ჩემი სესხის ოფიცერი მირანდა რომელმაც გაგვიწია სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან თვითონ ბანკმა გაგვიწია შუამდგომლობა გვაქვს აგროკრედიტი გვაფინანსებს როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტრო და გამოტანილი გვაქვს საქართველოს ბანკიდან ესა ქონდა დაწყილი მარანი მაგრამ ვერ ვამთავრებდით სახურავში ვერ ვაქცევდით გვინდოდა უჟანგავი ლითონის დამატებაც დამატება და იმდენი გაუთვალისწინებელი ხარჯები იყო კიდე რომ შვაგზამდე შევჩერდით მაგრამ ნელ-ნელა ჩვენი სახსრებით ამატებთ კიდე და თან ბანკს ვისტუმრებთ და რა ვიცი არა უშავს რა ესა კმაყოფილი ვარ ძალიან საქართველოს ბანკთან უკვე და 10 წელია რაც მაქვს შეხება პირველად საქართველოს ბანკმა კიდე დამეხმარა ინდმეწარმე ვიყავი რემონტში და რა ვიცი 10 წელია უკვე სხვა ბანკის ბარათიც არ მაქვს ვაქვს საქართველოს ბანკთან რაც შეიძლება რა სოფლის მეურნეობა ოჯახში გააკეთო ყველაფერი მსხვილფეხიც მყავს წვრილფეხიც მყავს და გავაფართოებთ ამ ჩვენ ღვინოსაც ფიო მას მეურნეობას ვეწევით და ხარისხიც კარგია შემოწმებულიც გვაქვს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ღვინის ეროვნული სააგენტოს მიერ შემოწმებულიც არის ევროპის ყველა სტანდარტები დავაკმაყოფილეთ და იმიტომ გავიდა საზღვარგარეთ და რა ვიცი როგორც ბიოღვინო აღიარებულია ეხლა შავი ზღვის ფესტივალი იყო და იქ იყო გასული დავიმსახურეთ დიდი მოწონება დაიმსახურა ღვინომ თვითონ ზიმაში თვითონ საქართველოში ბევრ ადგილზე ბევრ მნიშვნელოვან ადგილზე იყიდება ჩვენი ღვინო ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე ყველა ამბავს, რომელზეც გიამბეთ, ნახავთ ჩვენს ოფიციალურ ვებ და ფეისბუქ გვერდებზე. ეთერს კი ამერიკის ხმისა და რეგიონალურ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტით ვაგრძელებთ. ნახვამდის მადლობა რომ გვიყურეთ.